საუკეთესო ინვესტიცია, რომელზეც არავინ ლაპარაკობს. ინვესტორების უმრავლესობა ეძებს გაქირავებულ სავაჭრო ფარდს, რომელიც გაქირავებულია 5-10 წლით და სულ ითხოვენ 8, 9, 10%-იან უკუგებას. მეგობრებო, ეს არ არის დღეს საუკეთესო ინვესტიცია. იცით რატომ? მე ვარ ვიქტორია, კომპანია საკურა პროპერტისის დამფუძნებელი და კომერციული უძრავი ქონების სპეციალისტი და გეტყვი იმას, რაც მხოლოდ კომერციულმა აგენტებმა იციან. დღეს საუკეთესო ინვესტიცია თბილისში არის საოფისე ფართები. რადგან ინვესტორები ეძებენ სავაჭრო ფართებს ძირითადად და ყურადღებას არ აქცევენ საოფისე ფართებს, საოფისე ფართების ღირებულება ვარდება, იწევა ქვევით. უკვე არის თავის ქვედანიშნულზე, ხოლო საოფისე ფართების იჯარა იწევა ზევით და არის საოფისე ფართების დეფიციტი იჯარით. ახლა არის საუკეთესო დრო და საუკეთესო უკუგება იმისთვის, რომ იყიდოთ გაქირავებული ან გასაქირავებელი საოფისე ფართი, რომელსაც ჩვენ აუცილებლად გაგიქირავებთ. ასე რომ დაიჭირე მომენტი ახლა, სანამ ყველა შეიტყობს ამის შესახებ. და ეს არის.